მოგესალმებით შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტარო და ასე თემაზე გაიშლება ოშო ძენ ტარო. მისთვის საინტერესო არ ხართ? როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ეხლა ამ ეტაპზე? როგორ ხედავს? რა არის ეს რა ურთიერთობა? რა ეტაპს გადიხართ? და სანამ ოშო ძენ ტაროს დასტას გავშლიდე, მანამდე აი ამ დასტის დამხმარე და მინდა მოვიშველიო თქვენი სულიერი მდგომარეობა. მოდით ნახოთ აბა ეხლა ამ ეტაპზე ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენი სულიერი მდგომარეობა. ნახოთ აბა ეს სადაც გადაიშლება, აბა იქ ვნახოთ ერთი რა ინფორმაციას გთავაზობთ. თქვენი სულიერი მდგომარეობა. სიგი აქ წერია. აქ ესე წერია. შიგნით შეტრიალება საერთოდაც არაა შეტრიალება. შიგნით შესვლა არაა. ის ნიშნავს გაცნობიერებას, რომ ხან ერთ და ხან კი მეორე სურვილს მისდევდით. დარბოდით და ისევ და ისევ ფრუსტრაციამდე მიდიოდით. ყველა სურვილს უბედურება მოაქვს და არ არსებობს მათით კმაყოფილება. დაინახავთ რა ამ სიმართლეს, რომ სურვილების მიყოლა არსად წაგიყვანთ, ჩერდებით. ამისთვის არანაირ ძალისხმევას არ გასცევთ. თუ გასაჩერებლად ძალას იყენებთ, ისევ დარბიხართ, მაგრამ ძალიან შეუმჩნეველი გზით. კვლავ გსურთ, შესაძლოა ახლა უსურვილობა გსურდეთ. თუ ძალას დაატანთ, რომ შიგნით შეხვიდეთ, კვლავ გარეთ გამოდიხართ. ნებისმიერ ძალისხმევას მხოლოდ გარეთ გამოყავხართ. ყველა მოგზაურობა გარეგანი მოგზაურობაა, არ არსებობს შინაგანი მოგზაურობა. როგორ შეძლებთ შინაგანში მოგზაურობას? თქვენ უკვე იქ ხართ. რა აზრი აქვს სიარულს? როდესაც სიარული ჩერდება, მოგზაურობა ქრება. როდესაც სურვილები გონებას აღარ გიბინდავენ, მაშინ შიგნით ხართ. ამას ეწოდება შიგნით შებრუნება. მაგრამ ის საერთოდაც არაა ტრიალი, არამედ უბრალოდ გარეთ არ გასვლა. გესმით? ანუ ესე იგი, რას გეუბნებათ? აი ეს ადგილი, ეს ჩანაწერი, რომ თქვენგან აი ეს სიტუაცია ითხოვს დაფიქრებას, გადაფასებას, სიტუაციის გადაფასებას და არ აჩქარებას. გესმით? არ აჩქარებას. თქვენ აქამდე ნაბიჯებს დგამდით ძალიან დაუფიქრებლად, იყავით მიმდობი ადამიანზე და თქვენი დიდი სიყვარული როიტყვენ გიბრმავებდათ თვალებს. მაგრამ ეხლა თქვენგან სიტუაცია მოითხოვს უფრო სხვა მიდგომას. გესმით? თქვენ უნდა ჩაუღრმავდეთ თქვენს არსებულ სიტუაციას. უნდა გაანალიზოთ, თუ რა სიტუაციაში იმყოფებით. ხომ გესმით? მოახდინოთ გადაფასება, გაანალიზეთ. კარგი, ეს რაც შეეხება ოშოს ჩანაწერებს. აბა ვნახოთ ახლა, რას გვთავაზობს, რა პროგნოზს გვთავაზობს თვითონ ოშო ძენ ტაროს დასთან. ტარო გაიშლება, უფრო ზუსტად ორაკული, ეს არის ორაკული. ორაკული გაიშლება სქემის მიხედვით. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე. ურთიერთობის გაციების მიზეზი. ურთიერთობის გაციების მიზეზი. აქვე ამოვიღებ, ესე იგი, ორ არქანს. პირველი მიზეზი. მისი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ნახოთ აბა როგორია. და მეორე მიზეზი. თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება მის მიმართ, ესეც მეორე. შემდეგ მესამე შეკითხვა. როგორ შეიძლება, რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ?
მეოთხე, რამდენად გიღირთ ამ ურთიერთობაში ყოფნა? ნახოთ აბა მეოთხე. მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. და მეექვსე, ბოლო შეკითხვა, ეს არის ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ჩვენი სქემა ასეთნაირად გამოიყურება. ესე იგი, პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? თქვენ ამ ურთიერთობაში იმყოფებით აბსოლუტურად გრძნობებში. რასაც გთავაზობთ სამყარო, იმას ღებულობთ. აქ არ არის არავითარი ნეგატიური ხედვა, მხოლოდ ხედავთ პოზიტივს, მხოლოდ ხედავთ იმას, რისი დანახვაც გინდათ. მეორე, ნახოთ აბა ურთიერთობის გაციების მიზეზი, ნახოთ აბა რაღაცნაირად აქ ესეთი შეკითხვა, ურთიერთობის გაციების მიზეზი. ეს თქვენ გაფიქრებთ, რა ხდება თქვენს ურთიერთობაში? თქვენ რაღაც მიგაჩნიათ, რომ ურთიერთობა თითქოს ცივდება. აბა ნახოთ, მისი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ეს ადამიანი რაღაც ჩაიკეტა, საკუთარ თავზე აქვს თვითკონტროლი დაწესებული, რომ რაღაცა არ გამოამჟღავნოთ, რაღაცა არ გაგრძნობინოთ. რაღაც დისტანციური გახდა თქვენი ურთიერთობა. აბა ნახოთ ახლა, თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება მის მიმართ. თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენ ილუზიაში იმყოფებით შემოკარგო, როგორც აჩვენა ამ პირველმა არგანმა. თქვენ იმყოფებით ილუზიაში და არ გინდათ დაფიქრება იმაზე, სინამდვილეში რაც ხდება თქვენ შორის. იმის გაფიქრებაც კი არ გინდათ, რომ თქვენ შეიძლება ერთად არ იყოთ. მესამე, როგორ შეიძლება, რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ? იცით რა არის ახლა, აქ ამოვიდა ისეთი არკანი, რომელიც ქალს მოუწოდებს, რომ დაფეხმძიმდი. ფეხმძიმე ქალბატონის ის არის ინფორმაცია ამ არკანზე. ესე იგი, თქვენ უნდა შეხედოთ თქვენ სიტუაციას. ცითრა არის ესეთი მამაკაცის ესეთი შეკავების მეთოდი არ მიმაჩნია მეპირადად სწორად, მაგრამ აქ გამოჩნდა თქვენი ფეხმძიმობა. შეკითხვასთან დაკავშირებით, მესამე, როგორ შეიძლება, რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ? თქვენ შეინარჩუნებთ ამ ურთიერთობას თქვენი ფეხმძიმობით. აი ესეთი პასუხია. მეოთხე, რამდენად გიღირთ ამ ურთიერთობაში ყოფნა? ნახოთ აბა, რამდენად გიღირთ თქვენ ამ ურთიერთობაში ყოფნა. მე თქვენ გიღირთ, ძალიან გიყვართ ეს ადამიანი. მის გარდა სხვა არაფერი და არავინ არ გინდათ. არავინ და არაფერი არ გინდათ მის გარდა. მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ნახოთ აბა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ახლა ნახეთ რა ხდება, აქ ერთდროულად პერსპექტივაც გამოსცა და ამ პიროვნების თქვენ ცხოვრებაში როგორც იქნება, აი ეს გამოჩნდა. გესმით? თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა არის, მაგრამ ეს პიროვნება თვითონ ეს პიროვნება ჩანს როგორც ეგოისტი, როგორც საკუთარ თავზე მოფიქრალი ადამიანი და სხვა, რომ არაფერი არ აინტერესებს. მხოლოდ საკუთარი თავი, საკუთარი მე და საკუთარი კეთილდღეობა. აი ამისთან ადამიანთან რამდენად გიღირთ ყოფნა, ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია. მეექვსე, ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. რას გირჩევთ ტარო თქვენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? აი გირჩევთ, შემოკარგო ტარო, რომ ეს ნაბიჯი არის, თქვენი ეს ნაბიჯი არის ძალზე წინ და უხედავი, ძალზე სპონტანური, ძალზე გრძნობებს აყოლილი. ამ ნაბიჯს თქვენ სწორი გზიდან გადაჰყავთ. გესმით? სწორი გზიდან. თქვენი ცხოვრება აი ამ ნაბიჯით ძალიან შენელდება, ძალიან შეფერხდება, ძალიან შეგიშლით ხელს. მოდით აბა ვნახოთ, მე მაინტერესებს შემდეგ როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას ოშო ძენტარო.
როგორ გაგრძელდება. Внахот, аба, рагаца периоди, внахот. Рачанс. Рачанс. А пиронеба амодис ძალიან ისეთი მოტივმოყვარე, ძალიან ამაყი, ძალიან მომთხოვნი, კომფორტის მომთხოვნი, კომფორტის მომთხოვნი გესმით. Და შედეგიც აი ასეთია. შედეგიც ასეთია. თქვენი ფარველი ანგელოზი სხვა მხარეს მიგაქანებთ, მაგრამ თქვენ ეწინააღმდეგებთ აბსოლუტურად. თქვენ საწინააღმდეგო მხარეს მიდიხართ. თქვენ გონიათ, რომ ასე იქნებით ყოველთვის, მაგრამ ეს პიროვნება ისეთ სიტუაციაში ჩაგაგდებთ. ისეთ სიტუაციაში ჩაგაგდებთ, რომ აი თავბეც გაწევლინებთ. შეიძლება ძალიან ძიმე დეპრესიამდეც კი მიხვიდეთ. აქ ესეთი ინფორმაცია აი ჩემო კარკო შეხედეთ. აქედან გამომდინარე. ჩემი რჩევა, რომ დროულად შეწყვიტოთ ეს ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. თქვენ მოახდინეთ გადაფასება აუცილებლად, როგორც ოშოს ჩანაწერებიდან წაგიკითხეთ. ჩაუღრმავდით თქვენს თავს, გადაფასება მოახდინეთ, აწონდაწონეთ ყველაფერი, წყალქვეშა დინებები გაითვალისწინეთ. თქვენ უკვე ეს პასუხი გეცოდინებათ, თქვენ როგორი ბედი გელოდებათ ამ პიროვნებასთან. თქვენ რომ შეეკითხოთ თქვენს ქვეცნობიერს, ამაზე პასუხი უკვე გაქვთ. და გთხოვთ, რომ დაინახოთ და შეძლოთ ამ პასუხის დანახვა. ხომ გესმით? თქვენთვის დიდი ბედნიერების მომტანი ეს ურთიერთობა არ არის. მოდით ვნახოთ ახლა, ვინაიდან ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. არ მინდა ახლა ასეთ თემაზე დავასრულო, ასეთი განწყობით და აქვე გაგიშლით მე თქვენ ოშოცენ ტაროს და მოგაწვით პროგნოზს. ამპიროვნების წარსულში, აი ამპიროვნებასთან განშორების შემდეგ როგორი პირადი ცხოვრება გექნებათ, როგორ გააგრძელებთ თქვენ ცხოვრებას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაცა გენიშნოთ, შეიძლება რაღაცა რეზონირდეს თქვენზე, ვერ მოგცემ იმის გარანტიას, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, რაზედაც მოგახსენებთ ვიდეოს ბოლოს. კარგით, ეხლა მინდა მე თქვენ მოგაწოდოთ ინფორმაცია, თუ როგორი იქნება თქვენი პირადი ცხოვრება, თუ ამ ურთიერთობას დაასრულებთ. მოგესმით, თუ ამ ურთიერთობას დაასრულებთ. ვნახოთ აბა, შემდეგ თქვენი პირადი ცხოვრება როგორ გამოიყურება. აბა, ვნახოთ, როგორ გამოიყურება თქვენი ცხოვრება. თქვენი პირადი ურთიერთობები, თქვენი პირადი ცხოვრება, როგორი იქნება ამის მერე. აბა, ვნახოთ, როგორი იქნება. მეტი სიფრთხილე გამოიჩინეთ, ჩემო კარგო. ვერ გეტყვით, რომ აი ამ ურთიერთობის მერე ძალიან ისე, რომ ვიტყვი, ფიანდაზად იყოს მოფენილი თქვენი გზა. ეხლა ნახეთ, რა ხდება აქ. შეიძლება ეს ახალი ურთიერთობა ჩანდეს, ან ის პიროვნება, რომელზედაც ვისაუბრეთ წეღან, რომ გითხარით, რომ გირჩიეთ, წარსულში გაუშვით მეთქი, შეიძლება აი ის პიროვნება ადვილად ვერ გადის თქვენი ცხოვრებიდან. რამდენადაც მასში ძალიან დიდია პატიმოყვარეობა, მინდა გითხრათ. და თქვენ უფრო საინტერესო გახდით. თქვენ უფრო საინტერესო გახდებით მისთვის, აი იმ სიტუაციაში, როცა თქვენ მას უკვე მოიშორებთ თავიდან. ხომ გესმით? მისი პატივმოყვარეობა უკვე ძალიან ინტერესში ჩააგდებს მას. ძალიან ინტერესში. და ადვილად უკვე აღარ გადის თქვენგან. შეიძლება დიდად არც უყარხართ, მაგრამ უკვე ინტერესშია, რომ აი როგორ თუ თქვენ იშორებთ მას თავიდან. აქ ჩანს ამ პიროვნების მზაკვრობა, ნიღაბი, რომ ისევ აპირებს თქვენთან დაბრუნებას. ისევ, მაგრამ მისი გამოსწორება ჩემო კარგო არ იქნება. არ იქნება მისი გამოსწორება, აი ხედავთ ალბათ. ეს არის ორსახოვანი ადამიანი, ეს არის ორგული ადამიანი. ორგული ადამიანი და ის ეცდება ისევ თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებას. და თქვენი ისევ ილუზიაში ყოფნა.
შეიძლება თქვენ ისევ შეცდეთ და თქვენ ისევ შეიძლება რომ დაიბრუნოთ ეს პიროვნება. და ისევ მეორე წრეზე დაბრუნდებით, ისევ იგივე წრეზე გაივლით. ხომ გესმით? იგივე წრეს გაივლით, რაც გაიარეთ აქამდე. ამიტომ გირჩევთ, აი ნახეთ. ამიტომ გირჩევთ, რომ ეს ურთიერთობა ერთხელ და სამუდამოდ დაასრულოთ. არის შესაძლებლობა, არის დიდი ალბათობა, რომ ეს პიროვნება დაგიბრუნდეთ ისევ. აი ნახეთ, ეს პიროვნება, ამ პიროვნებას თქვენ ვერ გამოცვლით, შემოკარგო, ვერ შეცვლით ამ პიროვნებას, ვერა. ეს არის მხოლოდ ქალის მტანჯველი და იჩანს თქვენი დეპრესია საბოლოოდ და თქვენი ამაოებაში ყოფნა, რომ უკვე ჩიხში ხართ. უკვე ჩიხში მოექცევით და უკვე ვეღარ დაინახავთ თქვენს მომავალს, გესმით? და მხოლოდ დეპრესია და მხოლოდ თქვენ თქვენს ცხოვრებაზე დაფიქრებული ქალბატონის სახე გიყურებთ აი აქედან. წარსულ ცხოვრებაზე დაფიქრებული ქალბატონის. ეს მამაკაცი თქვენ შეგიჭამთ მხოლოდ დროს, საუკეთესო წლებს, საუკეთესო წლებს. შეიძლება უკვე შეგიჭამათ კიდევაც. მოგლეთ კიდევ ვიმეორებ, რომ შეიძლება ეს ინფორმაცია ვიღაცაზე შეიძლება ზუსტად აი ეს მიესადაგოს, აი ეს შინაარსი, ეს პროგნოზი, ეს ინფორმაცია. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ასეთ თემაზე. მისთვის საინტერესო აღარ ხართ? როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ეს ვიდეო არის მათთვის, ვინც თავისი აი ხელით, თავისი ხელით აირჩია ეს ვიდეო და უყურებს. და უყურა. დიდი მადლობა, რომ იყურეთ და რომ ისმინეთ ჩემო კარგებო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშიტ აი ესეთი თემატური გაშლები. ექსპრეს ინფორმაციები, სწრაფი ინფორმაციები, პროგნოზები და ასე შემდეგ. ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული და ამავე დროს შეიარაღებული. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. დამირეკეთ, დამიმესჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. პერსონალურად თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. აგრეთვე გადმოგეცემათ იღბლიანი არკანების კომბინაციები, რომელთაც შეუძლიათ თქვენი ცხოვრების შეცვლა და პროგრამება თავის შკუაზე. ეს შეუძლია ტაროს. აქვე დაგემშვიდობებით, მართლა არ დაგავიწყდეთ ვიდეოს, მოწონება ქვემოთ და ლაიქეთ ვიდეო. ეს აუცილებელია, მადლიერების გამოხატვა აუცილებელია ტაროს მიმართ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. თქვენთვისაც აუცილებელია, ტაროსთვისაც, ჩემთვისაც და ტაროს არხის წარმატებისთვისაც. მინდა აქ დაგემშვიდობოთ, გისურვოთ ბედნიერება, წარმატებული ცხოვრება, ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.